საითა დაძი საითა და წმინდის სასული საითა ვფიქრო ყველა მიცით ეს რა დღე არის მოგულურები უნდა გამორთოთ 90-ს არ უნდა იყოს ფეთქობის ყველა მისით რა დღე არის დღეს გულისხმობ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს რომ თქვენ იცით რა დღეა დღეს იმიტომ რომ ცოდნაში გულისხმობ არა თეორიულ ცოდნას უბრალოდ რომ დღეს არის ამაღლება არაბეთ მეტნაკლებად გულით და განცდით მოსულვართ ჩვენ ხშირად ერთ სიტყვას ვიმეორებთ ფრაზას რომ ჩვენ პავლე მოციქულს გასასხებით ხოლმე რომ ჩვენ აქ სამყოფელი არა გვაქვს ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვართ მაგრამ ისე როგორც მრავალი სხვა სიტყვა რომელიც უაღრესად სიღრმისეულია საიდუმლოებრივია განიცდება და მხოლოდ გონებით არ შეიმეცნება ეს სიტყვაც რომ ჩვენ სამყოფელი აქ არა გვაქვს და ზეცის მოქალაქენი ვართ სამწუხაროდ ჩვენი გულის ჩვენ გულს გაივლის გვერდ შაულის და ჩვენ შინაგან სამყაროს არცვლის უბრალოდ თეორიულად ვიცი მხოლოდ ეს არის და ეს იმიტომ რომ თუ ჩვენ გვექნება იმის განცდა რომ ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვარ და ეს განცდა გვექნება მუდმივად ჩვენ არასოდეს არ დაგტოვებს სიხარული რომელიც რა თქმა უნდა ყველა რელიგიურ დღესასწაულს უკავშირდება და ალბათ ერთ-ერთი რომელსაც ეს გძნობა რომლის გარასე ჩვენს არსებობას უბრალოდ აზრი არ აქვს უკავშირდება დღევანდელ დღეს თქვენ გახსოვთ მე ადრეს ვისაუბრია თქვენთან ერთგვარი ალოგიკურობა როდესაც კუდრათით აღმდგარ მაცხოვარს ხედავენ და როგორ გაიხარებენ და შემდეგ როდესაც ახალი განშორების ჟამი დგება როცა უფალი მათგან ამაღლდება როგორ წერია წმინდა წერილში რომ მათ დიდი სიხარულით უხაროდათ და ლოგიკურად გავგებარია რა უხაროდათ მათ დიდი სიხარული ოდესაც როგორც იქნა ეღირსნენ საოცარ რამეს მათი მაცხოვარი მათი მოძღვარი კაცოცხლ და უკეთეთ აღდგა მათთან იყო და კვლავ განეშორა და მათ უხაროდათ და რა უხაროდათ ამაზე ჩვენ წინადლებში ბევრი ვისაუბრია თუ რა შეიძლებაოდა გახარებოდათ მაგრამ როგორც ყველა საიდუმლოებას აღსრულებულს ეკლესიაში ეკლესიის წიაღში ისაც ქრისტიანობას უკავშირდება როგორც ყველა საიდუმლოებას ამ საიდუმლოებასაც ბოლომდე ვერასოდეს ვერ გავიგებ მენტალურად და ვერასოდეს ვერ ავხსნით ვერასოდეს ვერ გამოვთქვა მაგრამ ეს ფაქტია მოციქულებს დიდი სიხარულით გასასმული დიდი სიხარულით უხარობ შეიძლება და დაეწერა მახარებას სიხარულითო მაგრამ არა დიდი სიხარულით ანუ იმ სიხარული რომელიც არა ამქვეყნიურია არამიციერია ეს სიხარულია რომელიც სწორედ ზესის მოქალაქეობას უკავშირდება ჩვენ რომ მუდამ ვაცნობ იერებდეთ რომ სამყოფელი აქ არა გვაქვს ჩვენ აქ დროებით ვართ მდგმურები ვართ აქაური ტკივილი არ გვეტკინებოდა და აქაური შესაძლებლობა სიხარულისა რომელიც მხოლოდ შესაძლებლობა არ დაგვაწუხრებდა იმიტომ რომ მხოლოდ შესაძლებლობა და ის რომ ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვართ მარადის სიხარულით აგვავსებ ანუ ის რომ ჩვენ არ გვიხარი ყოველთვის ყოველწავს და ეს არ არის თქვა ჩვენი აკვიატება არამედ ანუ უბრალოდ სურვილი არამედ მცნებაც არის მარადის გიხაროდენო პავლე მოციქული გვეუბნება და გვეუბნება არა თავისას არამედ უფლისას ესნება აღსრულდება მხოლოდ მაშინ როცა ჩვენ მარადის ან მარადის გიხაროდეთ ესნება აღსრულდება მხოლოდ მაშინ როცა ჩვენ მარადის გვექნება განცდა იმისა რომ ჩვენ მარადისობის მოქალაქენი ვართ შემოწუხეს აი ახლა ხო ხდებით რომ დადიხართ წრიპინებს ეგ ის იატაკი ნუ მოძრაობ ანუ ეს არის ის ანუ ის რომ განცდა უნდა გქონდეს რომ მარადისობის მოქალაქენი ვართ რომელიც გვაკლია რა ჩვენ ვაკლდებით იმ სიდიადეს
რომელიც წიაღში ვიმყოფებით. ჩვენ ვართ ეკლესიის ნაწილი. ჩვენ ღვთის მადლი, სულიწმინდის მადლით, რომელიც ნათლობის ემბაზიდან დაქვა და ჩვენში გიებს და ასევე იმ უწმინდესი სისხლი, რომლის ერთი წვეთის ფასიც არ არის მთელი სამყარო და რომელიც სისხლი ჩვენ ზარღვებში მუდამ მიედინება, ისინი ვინც ვეზიარებით ჩვენში მუდამ უნდა იყოს ეს სიხარული, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანად მოსული ღმერთის მისტიური საიდუმლოებრივი სხეულის ცოცხალი ნაწილები ვართ. ანუ ჩვენ არა ვართ შორს, არამედ ახლოს და არა ახლოს, არამედ ორგანული ნაწილი ვართ ღმერთის. როდესაც უფალი ამაღლდა ზეცა, ის მოწაფეებს დიდი სიხარულის უხარო. ეს სიხარული, მე ესე ვფიქრობ, გაცნობიერებული ბოლომდე მათ არ ქონდა. და ვერც ვერასოდეს გააცნობიერებს ადამიანი, რაც არ უნდა ყოველ წამს ახსოვდეს, ვიგი მარადისობის მოქალაქეა, მაგრამ თუ მას ეს ახსოვს, თუ იგი შესაბამისად ცხოვრობს, მაშინ ეს სიხარული, აი ეს დიდი სიხარული, ანუ არამიწიერი სიხარული, მას თუნდაც გაუცნობიერებად ეწვევა, მასთან იქნება მარადისობა. ჩვენ ადამიანები ყველანი ერთი, როგორც ადრე გითხარით, ერთი დიდი ხის სხვადასხვა პატარა ტოტები ვართ. ერთი ძირიდან ამოსდილები ვართ, იმ ძირს ადამი ჰქვია. ჩვენი წინაპარი, ცოცხალი ყოფი დღეს ღმერთთან და მარადის მადიდებელი ღვთისა. ჩვენ ყველანი მისი შვილები ვართ. ევაც კი, როგორც იცით თქვენ, მისი წიაღიდან ამოსდილია, მისი ნეკნიდან შექმნა უფალო. ამიტომ ყოველი ადამიანი არის რა ამოსული, თითოეული ადამიანი არის ამოსული ადამიანის ძირიდან იმ დიდი ხის, რომელსაც კაცობრიობა ქვია მის ნაწილია და მაცხოვარმა სწორედ აი ამ დიდი ხიდან მიიღო ხორციელი ბუნება, ადამიანური ბუნება დავაზუსტა. და როცა ის ამაღლდა ზეცად, რა თქმა უნდა ადამიანური ბუნებით ამაღლდა ზეცად, თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ იგი როგორც ღმერთი მარადიულად ყველგან მყოფია და ყოველთვის ამგვარად იყო, როცა იგი ამაღლდა ზეცად, ამაღლდა ადამიანური ბუნები და მიეცა მას ყოველი ხელმწიფება, ანუ სრული ძალაუფლება, არა მხოლოდ როგორც ღმერთს, არამედ როგორც ადამიანსაც, ჩვენი ნაწილი, ჩვენი ორგანული ნაწილი არის ზეცაში, ყოველ წმინდა სამების საუფლოში. ან როგორც ხშირად ვეთქვავთ, ჩვენ მხოლოდ ქრისტიანები, კიდევ მეორე, არა მენტალურად, მენტალურად ნებისმიერი ათეისტი, სხვა რელიგიის წარმომადგენელი წაიკითხავს ქრისტიანულ ღვთისმეტყველებას, აჰა, ქრისტიანები ამგვარად ფიქრობენ, არა. ჩვენ განცდით უნდა ვიყოთ ესე. ჩვენ შიგნით, ჩვენი ცხოვრების წესით უნდა ვიყოთ აი ამ საიდუმლოებრივ წიაღში, რომელსაც ქრისტიანული სწავლება ქვია, რომელიც ჩვენ გვეუბნება, გვასწავლის, გვაგრძნობინებს, განგვაცდევინებს, რომ ჩვენ ყოვლადწმიდა სამების შიდა ცხოვრებით შეგვიძლია ვიცხოვროთ. ამას ნიშნავს ქრისტიანობა, იმიტომ რომ ჩვენ განგვეცხადა, რომ ღმერთი არა უბრალოდ ერთი, არამედ ყოვლადწმიდა სამებაა და ზღმერთი არა მხოლოდ ღმერთი, არამედ ადამიანური ბუნებაც მიიღო და არა უბრალოდ მიიღო, არამედ მარადიულად მიიღო და მიიღო და აღიყვანა ზეცად მარჯვენით მამისა, ანუ სრული ძალაუფლებით, რაც შეიძლება ადამიანურ ბუნებას დაეტია, სრული ძალაუფლებით გიებს იგი ყოვლადწმიდა სამების საუფლოში. ანუ ჩვენი ნაწილი, ჩვენი ორგანული ნაწილი არის ყოვლადწმიდა სამების საუფლოში. ამაში გულისხმობ იმას, რომ ზეღმერთის ადამიანური ბუნება ჩვენაერია, მაგრამ არტო ეს არის გულისხმობ. ამაში გულისხმობა ისიც, რომ განიღმრთო რა მისი ბუნება. იგი თავის გააღრთობილ ბუნებას ჩვენვე გვაძლევს წმინდა ზიარების საიდუმლოებაში, ევქარისტიის საიდუმლოებაში. ანუ ჩვენც მისი გამხრთობილი ბუნების ორგანული ნაწილი ვართ. ანუ ის ჩვენი ორგანული ნაწილია, იგი რამე თუ ადამიანი გახდა, ხოლო ჩვენ მისი ორგანული ნაწილი ვართ, იმიტომ რომ მისი ღვთაებრივი სისხლი და ხორცი ჩვენში შემოდის. ამიტომ როდესაც უფალი ამაღლდა ზეცა, შეუძლებელია მის ერთგულ შვილებს, რომლებიც მისი მოწაფეები იყვნენ, არ გახარებოდა ეს სიხარული, მათ შიგნიდან მოდიოდა, მათ ადამიანურ ბუნებას უხაროდა. რომ დადგა ჟამი, როდესაც მოხდა გამოხსნა ადამიანური ბუნების. და ჩვენ მხოლოდ ისღა დაგვრჩენია, მხოლოდ პიროვნული არჩევანი გავაკეთე. არჩევანი პიროვნული.
რომელიც ერთის ხი ძალიან ადვილია, მაგრამ ის რომ ამას არ ვაკეთებ იმის გამოა, რომ ჩვენ ვერ გძნობ სადავარ, ვერ გძნობ ჩვენს ქრისტიანობას. ჩვენ მხოლოდ თეორეტიკოსები ვარ. თუ ადამიანი, მე ამაში ვარ ღრმად დარწმუნებული. თავის ხოვრებაში ერთხელაც ადგება და იტყვის, რა არის ჩემი მთავრესი საქმე ამ ქვეყანაზე? და გააცნობიერებს ჯერ გონები და მერე გული აყვება ამ გონებას. ჩვენ ხო ესე ვართ მოწყობილი, გონებაში რაღაც უწმინდურობა შემოდის, ჩვენი გული აყვება და ტკბება და ამას უნდა ვებრძოლოთ, რომ ეს არ მოხდეს. მაგრამ ეს უნარი, რომ გონებრივ რაღაც ასს გონება აყვეს, გული აყვეს, ეს ღვთისაგან არის და გამოვიყენოთ სწორედ. გონებრივად ხომ ვიცი, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ პიროვნული არჩევანი, რომ ჩვენი მიზანი ცოცხალი ღმერთია ერთხელაც მოხდეს ისე, რომ ჩვენი გული აყვეს ამ გონებრივ ცოდნას. და მე ვარ დარწმუნებული, თუ ჩვენი გული ერთხელ მაინც აყვება აზრს, რომ ჩვენ საწის მოქალაქენი ვარ და ჩვენი ერთადერთი მიზანი ამ ქვეყანაზე, ჩვენი ადამიანური არსებობა, ჩვენი ამ ქვეყანას მოვლენების ერთადერთი გამართლება და მიზანი არის ცოცხალი ღმერთი და ჩვენი უმთავრესი საქმე არის მისკენ სწრაფვა და ისე ცხოვრება, რომ სხვებს მაგალითად ვექცე, სხვებს ვასწავლოთ უპირველეს ყოვლისა ჩვენი ცხოვრება, რომ მისკენ უნდა ვისწრაფოდეთ, რომ ჩვენ ამით ვართ ბედნიერები და სხვებს დავანახოთ. ჩვენს გულში ვატარებთ ცოცხალ ღმერთს და ეს ხმებმა იგზნოთ. თუ თითოეული ჩვენთაგანი გახდეს სანთელი, რომელიც არ უნდა დაიმალოს მაგიდის ქვეშ, არამედ მაგიდაზე ზემოდან უნდა დაიდოს, რომ გარშემოყოფებს ანათებდეს, რომ ჩვენ გავხდეთ ნათელი ამას ოფლის. თუ ჩვენ ამას განვიცდით, გავიაზრებთ ჩვენ და განვიცდით და მიხვდებით რა ყოფილა ჩვენი საკეთებელი, უმთავრესი, ერთადერთი საფიქრები, ერთადერთი წყარო ბედნიერების, მივიღებთ ტკისა გადაწყვეტილებას, რომ აი ამგვარად ვიცხოვრეთ, დამერწმუნეთ, რომ თითოეულ ჩვენთაგანში უდიდესი ბედნიერება შემოანათებს, რომლის გავსი ჩვენ არასოდეს განგვიცდით. აი ამას რომ არ ვაკეთებთ, იმიტომ გვიჭირს წლობით და წლობით ქრისტიანული ცხოვრება ვართ, მაგრამ აქ არა ვართ. მოვდივართ, მაგრამ არ მოვდივართ. ვეზიარებით, მაგრამ სამწუხაროდ არ ვეზიარებით. ნანობთ, მაგრამ სამწუხაროდ არ მიგვეტევებ. ახალი ადამიანობას, ახალ ადამიანობას ვატარებ, მაგრამ საუბედუროთ, რომ ყოლა ძველ ადამიანებად ვრჩები. ეს არის მიზეზი, სწორედ აი ამ უბედურებისა, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ იმასაც უნდა გავაკეთოთ. გავიაზროთ, მერე განვიცადოთ, მერე მივიღოთ პიროვნული გადაწყვეტილება და უკვე იმ წამიდან, როცა ამ გადაწყვეტილებას უმტკიცესად მივიღებ, ჩვენ იმ წამსვე ბედნიერები გავხდები და შემოვა ჩვენში სიხარული. სიხარული? სიხარულია ყველაფერი ადამიანისათვის. მე დავესასხები ნებართვაც ვითხოვებ ეპისკოპოს სტეფანეს, ლენტეხის და ცაგერის ეპისკოპოსია, თუ არ ვთქვი. ამას რა ლექციაზე საოცარი რამე თქვა. აი პირდაპირ გულში მომხდა საოცრება იყო, რომ დავალაგოთ სასწორის ერთ ხარეს ყველანაირი ადამიანური სიკეთე, რაც კი ამ ქვეყანაზე არსებობს. თავის ფულით, სიმდიდრით, კეთილდღეობით, დიდხან სიცოცხლით, ამ ქვეყნიური სიყვარულით, ცოლქმრობით, მეგობრობით, სამშობლოსადმი ერთგულებთ ყველაფერი, რომ დავალაგოთ სამხარეს. და მეორე მხარეს მხოლოდ ერთი რამე დავდოთ. მოკაი ჭამასმი, თავისავად ხედა ყველაფერი, აი მიციერი რაც არის, ხორციელი. და მეორე მხარეს დავდოთ მხოლოდ ერთი რამ, რომელსაც ქვია სიხარული, რომელს აირჩევთ. და იქ აუდიტორიაში არავის არ უფიქრი. ყველა მერცხმა თქვა, რა თქმა უნდა, სიხარულს, იმიტომ რომ აი ამ მარცხენა მხარეზე დაალაგებულს მხოლოდ მაშინ აქვს აზრი, თუ ისინი მე სიხარულს მომიტანენ, მაგრამ მე ძალიან კარგად ვიცი, რომ არც დიდხანს ჭამა მახარებს. სანამ შია, მანამდე მგონია, რომ გამახარებ, რომ შევჭამ, ეხლა რა გავაკეთე, რომ აღარ მიხარი? ნებისმიერ ხორციელ სიამოვნებას და ბედნიერებას ჭალებში ეს ახასიათებს, სანამ მაქვს. ან რომ მივისწრაფი, თუნდაც ყველაზე ისეთი უმაღლესი იდეალი, რაც როგორიც არის სამშობლო, აი სამშობლო განთავისუფლდება, რომ გვეგონა 20 წლის წინ და ვიქნებით ბედნიერები და გავხდით ბედნიერები. ნებისმიერ სამ ქვეყნიულს თვით ისეთ უმაღლეს ღირებულებასაც, როგორიც არის სამშობლო, ისეთ უმაღლეს ღირებულებასაც, როგორიც არის ოჯახი, მეუღლე, შვილი, და რომ გონია, რომ ეს მე და რომ მიიღე, მე აღმოჩნდება, რომ ეს საკმარისი სულაც არ არის.
იმისათვის რომ შენ მუდამ სიხარული ქონდეს. და თუ სიხარული არ გექნა, ეს ყველაფერი სრულ და ამაოყოფილია. ხოლო თუ სიხარული გექნა, ყველაფერს გადაწყვეტს. და ეს სასუფეველი და მარადიული მოქალაქეობა არის სწორედ მარადიული სიხარული. რაც არ უნდა ქშიოდეს, ჭამო და მეტი აღარ გინდა და უკვე გულიგერება. ნებისმიერ ხორციელ ფიზიოლოგიურ სიამოვნებას, ნებისმიერ ამ ქვეყნიურ სიამოვნებას, რომელიც დაიყვანება მომხვეჭველობაზე, ხორციელ სიამოვნებაზე, სიამაყეზე, აი ეს ახასიათებს. თითქოს ეს ერთისული გაქ, მაგრამ მე აღარ გაკმაყოფილებს, მე უკვე გბეზდება. და ითქვი, რომ აღარ მინდა მეტი. ნარკომანიც კი, რომელიც სულ ხოლო წამალზე ფიქრობს, გარკვეულ დოზას მომიღებს, აღარ მინდა მეტი ითქვის. ნებისმიერი რამაცაა ერთადერთი სიხარული, კანონიერი სიამოვნება, კანონიერი სიხარული. ეს შვილი, რომელიც გენატრება, მუდამ უნდა გენატრებოდეს შვილი, გულშიო ჩაიკრავს სიხარულისაგან აღარ იცი რა ქნა, მაგრამ რამდენხანი გეყოლება ჩაკვლა. ბავშვმა რომ მოიდომო, შეიძლება კაცო ცოტახანი თავი დამანებდა. ერთადერთი სიხარული ამ ქვეყანაზე, რაც არ უნდა მეტი მიიღო, კიდე მეტი და მეტი გინდა, და ეს დაულეუნელი პროცესია და არასოდეს არ დასრულდება. და სიხარულის წყარო არის ღმერთი, დაუსრულებელი წყარო. და ვერასოდეს ვერ მიუახლოვდები ის, რომ თქვა, საკმარისია, უკიდე მეტი და მეტი მოგინდება, და ეს მეტი და მოდი, მეტი და მეტი მუდამ დაკმაყოფილდება და კვლავ მეტი და მეტი მოგინდება და კვლავ დაკმაყოფილდება და ასე უსასრულო. აი ეს არის ეცის მოქალაქეობა. და მხოლოდ ამ შემთხვევაში, თუცა ჩვენ ამ ყოველივეს გავიაზრებ, შესაბამისად ვიცხოვრებ. ჩვენ გავიაზრებ, რას ნიშნავს ამაღლება ჩვენი უფლის. იმას, რომ ჩვენი სამშობლო არის ყოვლადწმინდა სამების წიაღი. ღმერთია ჩვენი სამშობლო. ჩვენ ღმერთში უნდა ვიცხოვროთ. ღმერთი, ჩვენ ღმერთში ვიქნები და ღმერთი ჩვენში იქნება. დაიამერთობაში ჩვენ ვიქნებით ვითარცა ღმერთნი. ჩვენ ვიქნებით ღმერთნი, როგორ მადლი. და ყოველივე ის, რაც აქ აღესრულება, მხოლოდ ამისათვის ხდება. მე გისურვებთ, რომ თქვენში მომწიფებული იყოს ამის სურვილი. თქვენ გამშვალულიყავით აი ამ ყოველივეს სურვილი, რომელიც ყოფილიყოს ერთადერთი მიზანი თქვენი ადამიანური არსებობისა. ყველაფერი, რასაც თქვენ ამ ქვეყანაზე გააკეთებ, მოიმოქმედებ, გექნება ღვთისაგან, იმიტომ ხორცი გვასკედ ამ ქვეყანაზე ვარსებობ, ყველაფერი ამით უნდა იყოს გამშვალული. და მაშინ თქვენ ამ ქვეყანაზევე გახდებით ბედნიერები, იმიტომ რომ თქვენ მაშინ ამ ქვეყანაზევე გექნებათ განცდა იმ ნამდვილი სიხარულისა, რომელიც დაიწყება და აღარასოდეს აღარ დასრულდება. და მზარდი იქნება, უკვე აქვე იქნება ეს მზარდი, მიუხედავად ამ ქვეყნიური ყოფის განსაცდელებისა. მას ვერანერი ყოველ ახალ განსაცდელზე, თუ თქვენ აი ამ გვარგზას დაადგებით, ყოველ ამ ჯერ ყოველ სიხარულზე ხო მადლიერები იქნები და სიხარული დაემატება. მარადიულ სიხარულს გულისხმობ, ხოლო ყოველ ამ ქვეყნიურ განსაცდელზე გამოიყენებთ რა სწორედ, იმიტომ რომ თქვენ ზეცის მოქალაქენი ხართ და თქვენი ლოგიკა არ ამ ქვეყნიურ იქნება, ყოველ ამ ქვეყნიურ განსაცდელზე თქვენი სიხარული კიდევ უფრო გაიზრდება, მარადიული სიხარული. და მხოლოდ ამ შემთხვევაში შევძლებთ, რომ გავამართლოთ ჩვენი ქრისტიანობა, ჩვენი ეკლესიურობა და თუნდაც დღევანდელი ჩვენი აქ მოსვლა და მრავალი თქვენთაგან ზიარები. სხვაგვარად ჩვენ მხოლოდ იქნებით გარეგნულად მონაწილენი ყოველივე ამისა და ჩვენ შიგნით ეს არ იქნება. და საკუთარ თავსაც მოვატყილებთ და გარშემო მყოფებსაც. ღმერთმა დაგვიფაროს ამისაგან. და გილოსავთ ქრისტეს ამაღლების დღესასწაულს, რომელიც არის დასაბამი ჩვენი მარადისობაში გადასვლისა და ჩვენი მარადიული ბედნიერებისა ყოვლადწმინდა სამების წიაღში. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და აზიარება სული სათმიდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.